Kide vertel muge salme biz bir pasum ne kabrebom. Midan bir martı telekompanya inet. Tam o uçtu da mat. Bir pasum ne kabrebom. Kanıt ina mor bedes şetstom bedim. Truvarut kan gamu asurut. Met kan argadena şaulept magram. Uçen delma tele inetma. Didi rolü itamasha. Dometi gagnidis kasanat kurulat. Maçuris. Kanı bir jurnalistma Nodar Meladze. Nodar Meladze muna ağıyaros visi dakvatit muşağıbda, vinavalebda im tsru da dezinformatsiyiz gavtselebaz dometik agrizis sinağıbdek ratsman çaydina. Una agos asukhi tsilis tsamebiz gulistviz. Da bolos da bolos samartalma unda izeynos. Zogiertebma şeydzeba me meti çarata çantvalos. Zogiertebistviz miugebeli tsviko da khers uşilide რათა ვარ დომეტი გაგრძელსა დაახლოებული პირი, მაგრამ 1000 ჯერ ვთქვიდა კიდევ ერთხელ გავიმეორე. სანამ დომეტი გაგრძელს უჭირს, მე მას გვერდიდან არ მოვცდები და სისხლის უკანასკნელ წვეთამდე ჩემი სიცოცხლის ფასადაც რომ დაჭდეს, მე დომეტის გაგრძელს სამართლებს აღსადგენად ბოლომდე ვიბრძოლებ. ვინაიდან მე სხვანაირად მადლიერების გამოხატვა არ შემიძლია. Niyaz finansal mi akro finansura davetmeler otomatik agnizes, da artık pasaksre bir amaç niyaz. Amitom çem zalgone sar davuşure, am katsiz simartli sada samartlı bir saksat genel. Vinaydan, öyle zed zürpası adamiyle şu sarı şüili, da mismat zamlı mı meşüili maçuka. Ama zed bedniyere baza, ama zed dedi helpası arar sebops, öyle am kaybos, nugeşiniyat. Me araperçel sarat otomatik agnizes, არაფერი ანდერ არ მიტოვებს მაგაზე ნელულობ მე მადლიერებას გამოხატავ ამით